ფასობს, ზოგადად კირმეულია ზოგადად, იმიტომ რომ ჩემი პროვინციის მუშაობაზე ზუსტად ამას განაპირობებს ეს, რომ ერთი ავიდა უნდა წავიდე, ანუ უნდა წავიღო ინფორმაცია თქვენგან, რა პრობლემებია ზოგადად ქალაქში, რეგიონში. ის რა იქით რა მოედანია? სარეველების კრუგში ესე სულ ის იყო რა. 23500. ესე ჩვენ ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო. ნახე მათი სტადიონი დავათვალიერე, ინფრასტრუქტურა. მომაწოდეს ინფორმაცია თუ რა იგეგმება მომავალში, ანუ რა კეთდება, შენდება ასევე საწვრთნელო ბაზა, რაც ძალიან კაია, ასევე მოვისმინე მათი პრობლემები თუ რის წინაშე არის ზოგადად კლუბი, რა პრობლემები აქვთ, ასევე კითხვები იქნა დასმული გულშემატკივრების მხრიდან, ასევე ვეტერანი ფეხბურთელების მხრიდან და საერთო ჯამში ძალიან სასარგებლო შეხვედრა იყო, რითიც მე ძალიან კმაყოფილი ვარ.